Ხათაში არმას ციხის ტერიტორიაზე ანტიკური ქალაქის ნაშთებს მიაკვლიეს. Არქეოლოგებმა სამეფო დარბაზის ოთახები და სამუშაო იარაღები აღმოაჩინეს. Ამ ტერიტორიაზე გათხრები 1944 წლიდან ტარდება. Იმ დროიდან დღემდე ხათაში სამეფო აბანოს მარანისა და წარმართული ტაძრის ნანგრევები აღმოჩენილი. Ეს ხეთაში ბაგინეთის მთაზე მდებარე არმას ციხის ტერიტორია. Ადგილი სადაც 2012 წელს დაწყებული არქეოლოგიური გათხრების შედეგად ანტიკური ხანის სენაკები და სამუშაო იარაღები აღმოაჩინეს. Შუა დღის სიცხის გამო არქეოლოგებს გაწმენდითი სამუშაოები უკვე დასრულებული ჰქონდათ. Ბოლოს აღმოაჩინეთ აი ორი სამშენებლო პერიოდის მეორე, მესამე და მეოთხე მეხუთე საუკუნის ნამოსახლარი, რვა ნაგებობა. აქ მოხდის შემთხვევით დასათვალიერებლად ამოვედი დღეს და ძალიან გამიკვირდა, რომ ასეთი საოცარი ადგილი ვნახე, ძალიან რთული. Როგორც მითხრეს, სხვადასხვა ფენებისგან შედგება. მეცნიერთა ნაწილი მიიჩნევს, რომ აქ სამეფო სასახლე იყო. ნაწილის აზრით კი ამ ადგილას იარაღებს ინახავდნენ. შენობის წინ მსხვერპლს წირავდნენ. Აქ მარანი იყო, სადაც ღვინოსა და პურს ინახავდნენ. ქვევრების საერთო ტევადობა 20 ტონაზე მეტია. Აქ კი სამეფო აბანო იყო. Აქ იყო სამეფო რეზიდენცია, გათხრილია აბანოები, სასახლეები, წარწერებია ნაპოვნი ბერძნული და არის საქართველოს სამეფოს პირველი რეზიდენცია. Expediția მცხეთაში ორ დღეში დასრულდება. Აღმოჩენილი ნაქალაქარისა და ნივთების პრეზენტაციას ეროვნული მუზეუმი და კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტო რამდენიმე დღეში გამართავს.